მოგესალმებით, დღეს ისევ დავწერე ლექსი საქართველოსე და მინდა რომ წაგიკითხოთ. არ ნებდებით, არ ჩერდებით და ვიბრძოლებთ მომავლისთვის, არ გაურბივართ, ჩვენ აქვთ გავართ და ვიდგებით დრო არ იცდის. არ გაუყიდით ჩვენს ქვეყანას, ჩვენს სანატრე ლამაზ მიწას, გავაგრძელებთ ჩვენ ამ ბრძოლას, არ დავტოვებთ საზღვრებს ღიას, არ ვის მივცემთ ჩვენ უფლებას, ჩვენი გარუსეთებისა საქართველო დაიბრუნებს აფხაზეთის ლამაზ მიწას. ცხინვალსა და სამაჩაბლოს დავიბრუნებთ ამას ვფიცავ, ჩვენ სანატრელ საქართველოს ჩემი ხალხით ლექსით ვიცავ, ვფიცავ უფალს, ვფიცავ მამულს, ვფიცავ ენას, ქართულ ფესვებს, ჩვენ თუ ბოლომდე ვიბრძოლებთ, ბრძოლა გამოიღებს შედეგს, ვერ ავიტანთ რუსულ რეჟიმს, რუს მთავრობას, რუს პრეზიდენტს, უდიპლომო პრეზიდენტს და ფარშევანგივით პრემიერს, მომავალზეც ვიფიქროთ და გადავალოთ წარსულს თვალი, რამდენი გამოვიარეთ და ახლა კი არ სრულნაგავი არაუშავს, ჩვენ აქვთ გავართ და ჩვენ სამშობლოსა ვიცავთ და არასდროს დავნებდებით, სამშობლოს და უფალს ვფიცავთ.